Divam știu bise că de vertical tu nu urăt curier scrasează. Intensiuri sara că toi ieri și pe mii de ani rusetma gazul gamit Ucraina zde Donetski se da Lugansk este regiune și rvam și dobi ani mocala că dai ruba da germi otri. Ucrainul îmi xaris informații. Ucrainul mai sam xedroab ma cupante bise tormeti tavdesma moigeri. Samet abze vzola otxat gilas crzelteva. Când ați fost soplii organizației și varau dobândru Mariupolșit, sclismul maragebii sistemis ganat burebis gamo, și s-a zlo, ca la ce infecții uri dava de bebe, kerzut că cholera gaut sau des. Ucrainismul mharda sa cerea, ta s-a urmut 100 milioane euro, gamo, ops Germania, s-a prangetis prezidente, ki Zelenski s-a dapir, dar o muahlo e zdreb și Ucraina s-a damat ebiti iarax gamo, ops. Certebul ștate, bi s-a humțit pe departamente, Ucraina și Rusetis mircea de nilio, mi-a dat așa ulubi să analizezi, tu s-a hal programa sitzreps. Ucraina și urmut sta urcațiani, s-a gamozi ubi gupi, gagzauna, sisli s-a martli, s-a irtașorisu, s-a martli. Azostali de angamu anili ora sormutsta acemeti, ucrainelii samhedros bedi gaurkovelia, sa agent Reuters informații, ucrainelii jariska cebi, șudi autobusit, rusati smier controlireba teritoria ze kalak Helenovka și Chaiuanes, rusul imhari, atschadepsrom, ora sormutsta teksmeti, ucrainelii samhedro, tkoet chabarda, da matka normutsta tertmeti dagerlia, ucrainism taurobis informații, ki kahni de angamu anili ora samutsta otri samhedro, da keden ormutsta cameti, da șaueboli. Kramši ambobendrom Putin ma piradat gasca garant. Dașa e bulă, bisarta și orisul standard, ebitim curnalul bisesahe. Ucraina mahal cine osneb si media, cu trom samhedroeb, rustroeb și gatsulian, tunca ucat res, ruset iz duma, egrat ode buli nacisti damna și aveb iz gatsulis, akrdzal lui sakit, sem șelo basapirep. Odsuda ucs maiski, ruset iz uzanesi sa samartu azovis polkis teroristul organizația Cnobas Ganihilos. Am avea dros, azovis polkis damput nebeli, arceleps video mimartu asta sa zugadoeba smut odeps, evacuații, operații, șepa se biseda criticis gan tavi și ikavon, rata процес зіяні армія ткес. 82 დღისინი იბრძოდნენ წარმოუდგენელ პირობებში, 97 დღის განმავლობაში აკავებდნენ მტერს, სრულ ალყაში მყოფები და მტრის უდიდესი უპირატესობის საშინელი საავიაციო გემებიდან არტილერიისა და სხვა დაბომბვის პირობებში. მათ ჩაედინეს ისეთი რამ, რაც აუცილებლად შევა სამხედრო ისტორიის სახელმძღვანელოებში. ახლა მთავარი ამოცანა ამ ადამიანების გადარჩენა. ისინი ჯერ კიდევ დასჭირდებიან, რა თქმა უნდა, უკრაინას. ახლა მთავარია თქვენი ვარაუდებით, იდეებით არ დააზიანოთ მებრძოლების გადარჩენის ოპერაცია. Ამიტომ ხოვნა მაქვს ყველასთან, ვისაც სურს აზრის გაზიარება იმის შესახებ, თუ რა ხდება აზოვსტალში, ან მათთან, ვისაც რაღაც საიდუმლოებები აქვს და სურს მთელ მსოფლიოს გაუზიაროს. დაიტოვეთ ისინი თქვენთვის. ფიქრობ, ორ სამ დღეში თავად გარნიზონი დაადასტურებს, როგორ მიმდინარეობდა ყველაფერი. ამჟამად შემიძლია ვთქვა, რომ პოლკი კავშირზეა, მე ვიცი რა ხდება იქ. გარნიზონი ადგილზეა, იარაღით ხელში, ყველაფერი კარგად იქნება. დიდება უკრაინას. Azovstalidan evacuaciis misia grdzeldeba da mashi gavleniani saertashoriso mediatorebi monatsileoben. Ucrainis prezidentma amis shesakheb omis 93 dghis shemajamebel video mimartvashi ganatskhada. Volodymyr Zelenskis tkmit, storet Azovstalidan evacuaciis protsesi iqo saprangetis prezidenttan saubris ert-erti tema. Ucrainis prezidentma ramdenime regionshi rusetis saraketo dartqmebsa da Moskovze svadasva sakhis zetsolis autsileblobaze tsisaubra. 83 din nașul Moron. 83 din Ucraina, ze rusuli dartmebis sakmaot zlieri kombinatsii daitsqo. Lvovis, Sumis, Chernigovis regionebshi saraketo dabombvit. Specifikuri diversiuli aktivoba Ukrainis sasazgro arealshi. Mat er sheuzliat zarmatebis demonstrireba zogadi samkhedro mokmedebebit im adgilebshi sadats tsinsulas tsiloben. Amitom isini tsiloben aqvenon zarmateba taviantii raketebit da sva kmedebebit. Aseve ushedegot. Dghes sakmaot produktiuli saubari mkonda Germaniis kantslertan upirveles qovlisa Ukrainis tavdatsvis mkhardaqeras და ევროკავშირის დონეზე ჩვენსთან ამშრომლობაზე. საფრანგეთის პრეზიდენტთან კი განვიხილეთ საქციების მეექვსე პაკეტი, რომელიც ევროკავშირში მზადდება, ასევე რუსეთთან მოლაპარაკების პროცესი და ჩვენი გმირების აზოვსტალიდან ევაკუაცია. ევაკუაციის მისია გრძელდება, მას ზედამხედველობას ჩვენი ჯარი და დაზვერვა უწევს. ჩართულები არიან ყველაზე გავლენიანი საერთაშორისო შუამავლები. მე ვაგრძელებ უკრაინისთვის ყველაზე დიდი საერთაშორისო აუდიტორიის შეკრებას, რათა მხარი დაუჭიროთ ჩვენ სახელმწიფოს ყველა დონეზე და რუსეთზე ყველა დონეზე მოვახდინოთ ზეწოლა. Საჭიროა ინფორმაციული, დიპლომატიური და კულტურული ზეწოლა. Ასე რომ, როგორც მეორე მსოფლიო ომის დღეებში, თავისუფლებისთვის ბრძოლა შეიძლება დაეყრდნოს ხელოვნების ძალას. Შეერთებული შტატები საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორად განიხილავს და მისი ამოცანა საქართველოს მხარდაჭერა. Am შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა ჟურნალისტის შეკითხვის საპასუხოდ განაცხადა. Მეტ პრაისმა ყურადღება გაამახვილა დემოკრატიული ინსტიტუტებისა და კანონის უზენაესობის გაძლიერების საჭიროებაზე. მისივე თქმით, ვაშინგტონი გააგრძელებს ქართულ ხალხთან პარტნიორობას დემოკრატიულ, წარმატებულ, მშვიდობიან და ევროატლანტიკურ მომავალზე ორიენტირებულ მისწრაფებებში.
Georgia strategic partner. Visi nahvats gvinda sakartveloshi da msoplioshi. Es moitsavs demokratiul institutebs da kanonis uzenaisobas. Chven gavadzlierebt kartvel khalktan partnerobas demokratiul tsarmatebul mshvidobian da euroatlantikul momaloze orientirebul misrafebebshi. Chven sakartvelos strategiul partnerat ganvikhilobt da rogorc strategiuli partneri Amerikis Sheertebul Shtatebs kargi shesazlebobebi aks. Tsaakhaliso sakartvelo reformebis gzaze. Tsaakhaliso sakartvelo ganakhortsielos garkveuli gaumjobesebebi. Ratkoma unda sakartvelos misrafebebi erdgameshi vera khteba. Realizeba შეუძლებელია ერთი წლის განმავლობაში, თუნდაც ერთი ათწლეულის განმავლობაში. Ამას ბევრი შრომა, მოთმინება, მნიშვნელოვანი რესურსები სჭირდება. Ჩვენი ამოცანის ნაწილია გავაგრძელოთ პარტნიორობა საქართველოსთან. Გავაგრძელოთ ამ გზაზე მხარდაჭერა რესურსებით, ხელმძღვანელობით, ხშირ შემთხვევაში პირდაპირი მხარდაჭერით. Ეს ის სფეროა, სადაც ჩვენ გავაგრძელებთ მჭიდრო თანამშრომლობას ჩვენს ქართულ პარტნიორებთან. Დღეიდან იწყებს ოფიციალურ შეხვედრებს თბილისში შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველი. დერეკ შოლ ევროპის უსაფრთხოებისა და დემოკრატიული განვითარების საკითხებზე კონსულტაციებს პოლიტიკოსებთან და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან გამართავს. განხილვის ძირითადი თემები ოკუპაცია, ომი უკრაინაში და საქართველოს მოსახლეობის დემოკრატიული მისწრაფებებია. თბილისში დერეკ შოლე კიშინიოვიდან ჩამოდის. Მნიშვნელოვანი შეხვედრების მოლოდინში ბრიუსელში მყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტ ჯოზეფ ბორელსა და ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის ხვდება. Სწორედ ევროკომისიამ უნდა გასცეს დასკვნა რამდენიმე კვირაში, იმსახურებს თუ არა ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. ევროკომისიიდან საქართველოს პრემიერი ნატო შტაბინაში გადაინაცვლებს, სადაც პირისპირ შეხვდება ალიანსის გენერალურ მდივანს. იენს სტოლტენბერგთან საუბრის მთავარი თემები უკრაინაში ომის ფონზე რეგიონის უსაფრთხოება და საქართველოს ნატოში ინტეგრაციისკენ სწრაფვა იქნება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრს აქვს მთავარი გზავნილები. Ეს გზავნილები არის როგორც ევროპული საბჭოს პრეზიდენტის და პრეზიდენტისთვის და ევროპულ პარლამენტის, ევროპარლამენტის პრეზიდენტის მიმართულებით, ასევე ევროკომისიის ხაზითაც, რადგანაც ეს საერთო დიდი პროცესია, აქ საკითხები ყველა საკითხი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრს უფრო მეტად ტექნიკური ხასიათის შეხვედრა ექნება, ტექნიკური საკითხები გვექნება განხილვაში ევროკომისიაში. Რა საპირებს ოპოზიცია ნიკა გვარამიას გასათავისუფლებლად? Კონკრეტული გეგმა ამ ეტაპზე არ არსებობს. Დასმოძრაობაში თვლიან, რომ პრეზიდენტისთვის გვარამიას შეწყალების საკითხზე მიმართვა არასწორია და მოუწოდებენ ხელისუფლების ოპონენტებს პარლამენტი დატოვონ დემონსტრაციულად. Სტრატეგია აღმაშენებელში კი ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის გვარამიას შეწყალების საკითხზე მიმართვას ხარს დაუჭერე. Მე არ ვთვლი, რომ სალომე ზურაბიშვილთან მიმართვა ამ ეტაპზე იქნება სწორი, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილმა ძალიან ღიად და ნათლად გამოთქვა პოზიცია, რომ ის აპირებს რუსული ხაზის გატარებას, მიუხედავად ევროპულობისა. მთლიანად ოპოზიციურმა სპექტრმა უნდა დატოვოს პარლამენტი იმისათვის, რომ ეს დემარში კიდევ ერთხელ, ამ დემარში კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, რომ ეს ხელისუფლება არ არის ლეგიტიმური, ეს პარლამენტი არ არის ლეგიტიმური. რაც შეეხება შეწყალების საკითხს, მე არ ვიცი რა არის ნიკას პოზიცია, მაგრამ მის გარეშეც მე მზადა ვარ, რომ მიუხედავად მის სურვილისა, სალომე ზურაბიშვილს ხოვო, რომ იმ პროცესისთვის, რასაც ქვია ინტეგრაციის პროცესი, რასაც ქვია დემოკრატიის უფრო მაღალი ხარისხი, რომ სიტყვის თავისუფლების გამავრცელებლებს არ სჯიდნენ ამ ქვეყანაში, მით უმეტეს იმ აბსურდული ბრალიდან გამომდინარე, რაც ნიკას აქვს, შესაძლებელია მის შეწყალების საკითხის განხილვა. Დემოკრატის ღალატად აფასებენ ოპოზიციის მოწოდებებს სადეპუტატო მანდატების დატოვებასთან დაკავშირებით მართველ გუნდში. ქართულოსნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ოპოზიცია ერთიანი არ არის და პარტიებს შორის შიდა ბრძოლებია. მართველ გუნდში იმედოვნებენ, რომ ზურაბიშვილი გვარამიას არ შეიწყალებს და თვლიან, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პრეზიდენტის ინსტიტუტის უპატივცემულობა იქნება. გვარამიას დაკავება გახდა რაღაცა ახალი ინდიკატორი ამგვარი შიდა ბრძოლებისა ოპოზიციაში. ეს გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ. ნაწილი ოპოზიციისა აბსოლუტურად რეალისტურად უდგება საკითხს და თვლის, რომ ახლა მანდატების დატოვება მათი პოლიტიკური დასამარების დასაწყისი იქნება. ისედაც ზოგიერთ მათგანს, პარტიებს გულისხმობ საპარლამენტოს, ფაქტიურად რეიტინგი აღარ ესინჯება და პარლამენტიდან გაქცევა იქნება მათი დასასრულის დასაწყისი. ხალხი, რომელიც ოპოზიციის შიგნით მოუწოდებს ოპოზიციას, რომ დატოვონ მანდატები და გაემიჯნონ დემოკრატიულ პროცესს, მე მგონი, რომ ეს
ara adecvaturia, es democratii izgalatia pirdapiru utkvata, și sa vamise tar mgonia rom es tsori ikos. Prezidentis mkhridan aseti gadatskotilebis mireba albat iknebda didi upatiutsemuloba sakutriu prezidentis institutis mimart. Și sa vamise pikrop rom es zalian logikuli da damajerebeli argumentia, romelze daqvobitats shegvizlia utkvat rom ar ikneba martebuli prezidentis mkhridan shetsqalebis taobaze gadatskotilebis mireba. Simbolurile sunt dreide, în muzeul meu biserică, și orice adresă îți trebuie, Eleni Ahulediani, sah muzeul mis reabilitație. Am cotrit sculptorii sa ministru Gegma, muzeul mis tanam șromleps, teatru Lukian Magazno. Sah muzeul și sedet samia ta se meti, exponat în debarovs, dați rebulia mati ahtzera de a drobit pondep și gadat anis procesi. Culturii sa ministru sunt informații, ce nobis reabilitații zdros, ca toalistii nebulic nebamisi, aftenturobis sruli dațu. Tertii idei romlis ca hotele basat stresa greba sa putzoli oriate sot stauriț listruamet mai scahot Eleni Ahulediani sah muzeu mis canahleba da misi reabilitația. Ce gadați uite tromul cu etreidan șeudget exponate bise putoasa de evacuație sta sul ramde nimetre și aftenturobis dațuit. Im tanam șomlebis hedvișe sabamisat romlebmațes muzeu mitrem de moitanes. Reabilitația ce au dar de sam și s-a nișneau țălt pilisursițe. Lexo Toradze, sam și obloși ce am luat suene, sunt soplioșit nobil musicos, aeroport și ogeahist, eurobita, hloblebita, hne. Scădere aeroportului de în conservatorie și gada suene, s-a dat dres, samo calacop, ana și diga imarteba, hoalge, cartul pianist, didubis panteon și imșoblebis gurdit acțalaven. Sapciota regim scacțeului, Lexo Toradze, șertebuși dateb și urmuțit elit horup de musicos, samut stați frațli sasac și saputat sah și gardaițul. Lexo Toradze, America și Mouați Euda. Atât scăsă Indiana, Trebuie să ne înșelăm, ne ambeți, curierii pierd apele terșii, ațe de obrunde, bă, mesore de androm de gemșită, bă, bă, bă.